შეისწავლეს, რადგან მთელი ამ დროის მანძილზე ადამიანებმა მხოლოდ 5% შეისწავლეს. ოკეანის სიღრმეებში და გამოქვაბულებში არა მარტო საშლელი მოსრები იმალებიან, არამედ უძველესი ცივილიზაციის ნარჩენები, რომლებიც ერთ დროს ქალაქები იყო. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯიფაქსა დღესამი ვიდეოში მდეგი 7 ყველაზე იდუმალი აღმოჩენა მსოფლიო ოკეანეში. ნაშასე, დავიწყოთ. Ერთმა უბრალო იახტა ფილიპინელი მესაზღვრების ყურადღება მიიქცია, რადგან ის არ პასუხობდა რაციაზე. Როგორც მოგვიანებით გაერკვა, პასუხისგამცემი უბრალოდ არავინ იყო. იახტაზე ეკიპაჟი არ იყო, ხოლო ერთ ოთახში კარგად ჩამონახული მუმია იპოვეს, რომლის ხელი ტელეფონთან იყო. მოგვიანებით გაერკვა, რომ მამაკაცის გული შედევით გარდაიცვალა. წლის წერი ჯო დუბერალმა 4 დღე გაატარა შუაგულ ოკეანეში პატარა ნიჩბიანი ნავით. ის შემთხვევით შენიშნა საზღვაო პატრულმა. საწყალი გოგონა ბოლო მომენტში გადაარჩინეს, მაგრამ გადატანილი სტრესის გამო მას დაავიწყა თუ რატომ აღმოჩნდა პატარა ნავზე. რამოდენიმე წლის წინ ბრიტანეთის ერთ-ერთი კუნძულის მაცხოვრებლებმა გამოცადეს ნამდვილი შიში. ოკეანის 3 დღის განმავლობაში რიყავდა ახლა დამშვალ ადამიანებს. საერთო ჯამში გამორიყულს რაოდენობა 45-ს მიაღწია. Полиция вергебулута ту сайдан мкунда цқал самдин да хучвали адамяни, радган ахло мхлуарс геми чазирула дар цвитквинави чамуварднила. Моглед исети арафери момхтара, ро амдени адамяни дагупулиго. Эс полазе стомбили геми мочвенеба амтели историис манцилзе. 1862 цэлс Мария Силестерис геми шемчне шугул океанеши экипажис гараши. Ола пиради ньюти адгилзе иго, холо сасадилоши сачвали ჯერ კიდევ ცხელი იყო. Эс моулинат хемде амуцобат рчеба да саинтересуа садга крам гемис экипажи. უცნაური და შემზარავი ობიექტი აღმოაჩინა შვედმა დაივერმა ბალტიის ზღვაში. ოკეან X-ის ჯგუფმა შეძლო ობიექტის გადაღება, მაგრამ ექსპერტებმა ვერ გაიგეს თუ რა არის. შესაძლებელია ეს ობიექტი მართლაც ამოუცნობი ფრინავი ობიექტია, ან საერთოდ ძველი ცივილიზაციის ნარჩენები. ინდოეთის სანაპიროებიდან ნაცისტების მოშორებით აღმოაჩინეს უძველესი ქალაქის ნარჩენები, რომელიც თარიღდება 9500 წლით. ამ აღმოჩენამ დაგვარწმუნა იმაში, რომ ჩვენი ცივილიზაცია მეორე უფრო ძველია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. საკმაოდ შემზარული ხმა ჩაიწერეს 1987 წელს. ასეთი ხმა მაღალი ხმა მეცნიერებს აქამდე არ ჩაუწერიათ და ბუნებას ჯერ არ მსგავსი ზომის არსება, რომელიც ასეთ ხმას გამოსცემს, ან ჯერ არ არის აღმოჩენილი. ახლა კი მოუსმინეთ ჩანაწერს.